Ακάρσα τα τσουέμπιν κόπε, μπίτα ρίσε εμπραίλε μπι σου μπάνι, νο. Ακάχρο αρίσε, όρι συναγόγα με ρε μισά με ουπροσιόρ. Σαρικά, είμαι χάρε αρίσε πραγκέ μπι σου μπάνι, δα ρίσε εσέγγι κατολικού ρι ουμπάνι. Ρε οίκο σον χουρι ουμπάνι, οίκο μαρτυλγούρι ουμπάνι, και εσέγγι. Εσέ καλάκι, ασχενεμπουλικό, ζουστά σε λατ παρόμ, σκουάδα σκουά κουλτούρι, σκουάδα σκουά ρελιγί Εσέ τάλι αν κάρκι μαγάλι τι αρίσε μου γονιά ρομ τέλσο πλειο σάπης και ούντα βάτσο είναι το ρομ σε ιτλέμα ασε τσκόβρεμα νο. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით დასავლეთ საქართველოს უძველეს ქალაქ ქუთაისში, რომელშიც გვერდი გვერდ არის ასირიელთა, კათოლიკეთა, ფრანკთა და სომეხთა უბნები. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ფრანკთა უბანში, რომლის ცენტრალური ნაწილი არის სწორედ ფრანკთა, ანუ კათოლიკეთა ეკლესია და ის სახლები, რომელშიც კათოლიკები ცხოვრობდნენ და დღესაც ცხოვრობენ. თუმცა ბოლო წლებში ზოგიერთი ადამიანის მიერ მიზანმიმართულად ხდება ამ ისტორიის წაშლა, მათ მისაკუთრეს კათოლიკეთა ეკლესია და აკრობენ ისტორიას, რომელსაც ადგილობრივი კათოლიკეები ქმნიდნენ. თუმცა ის ადამიანები, რომლებიც ამ ისტორიას შლიან, სულაც არ არიან ამ ისტორიის ცოდნენი და ამ ტრადიციის შემნახველნი. კათოლიკები ქუთაისში მე-17 საუკუნიდან სახლობენ. ეთნიკური შემადგენლობით ისინი ძირითადად ქართველები არიან, თუმცა აქ ასევე იყვნენ გერმანელი, პოლონელი, სომეხი და ასირიელი კათოლიკეები. 1799 წელს ქუთაისში დაიბადა საქართველოში მოღვაწე პირველი კათოლიკე ქართველი მღვდელი, მამა ანტონ გლახაშვილი. რაც შეეხება ქუთაისში კათოლიკური ეკლესიის კათოლიკური თემის არსებობას, უკვე მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს. ჯერ კიდევ მე-17 საუკუნიდან იღებს სათავეს. ეს ყველასათვის ცნობილი ფაქტია, რომ 1654 წელს იმერეთის მეფე ალექსანდრე მესამეს მოწვევით ქუთაისის სტუმრა ცნობილი მისიონერი თეატინელი ქრისტეფორე კასტელი. Სწორედ მის სახელს უკავშირდება ქუთაისში პირველი კათოლიკური თემის დაარსება და კათოლიკური ეკლესიის დაარსება. კათოლიკები, ასე ვთქვათ, ქუთაისის ინტელიგენციისა და ქუთაისის საზოგადოებაში უმნიშვნელოვანი როლს თამაშობდნენ. შეიძლება დავასახელოთ ნებისმიერი დარგი, რომ იქ კათოლიკეს არ მიიღოს აქტიური მონაწილეობა და თავისი სიტყვა არეფნა. იქნებოდა ეს მაგალითად მედიცინის სფერო, იქნებოდა ეს საგანმანათლებლო სფერო, ვაჭრობა გნებავთ, მეწარმეობა და ასე შემდეგ. მე თომა ლიპარტიანი ვარ, დავიბადე და გავიზარდე ამ ქალაქში, რაც ყოველთვის სიამაყით აღმავსებს. მიუხედავად იმისა, რომ უკვე 9 წელია აქ აღარ მკვიდრობ, დღემდე სიხარულით უწოდებ ჩემს თავს ქუთაისელს. ახლა კი მსურს მოგიყვეთ ამ ქალაქის მნიშვნელოვან თემზე, კათოლიკეებზე, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს არამარტო ქუთაისის, არამედ მთელი ქვეყნის განვითარებაში. ესენი იყვნენ კომპოზიტორი ზაქარია ფალიაშვილი, მხატვარი ფელიქს ვარლამიშვილი, ექიმი და ქველმოქმედი დიმიტრი ნაზარიშვილი, მოქანდაკე ვალერიან მიზანდარი, საზოგადო მოღვაწე იოსებ ოცხელი, თეატრის მხატვარი პეტრე ოცხელი, სასულიერო პირი და პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ბაბუა დონ დამიანე სააკაშვილი. ჩვენ ვიცით, რომ აი მე-19 საუკუნის ქუთაისში ისეთი გვარები, როგორიც მაგალითად იყვნენ ფალიაშვილები, კოკოჩაშვილები, თუმანიშვილები, მელიქიშვილები, კოკოჩაშვილების საგვარეო, რომაც უამრავი გამოჩენილი ადამიანი მისცა ქუთაისს, ექიმები, მეწარმეები, პედაგოგები და ასე შემდეგ, ასლანიშვილები, რომლებიც აი ყველა ეს გვარები ცხოვრობდნენ. ადრე კათოლიკეთა ქუჩა ეწოდებოდა ამას, დღევანდელი ვარლამიშვილის ქუჩა არის. ხო, იგივე ფრანგების უბანი, დღესაც
დღესაც შემორჩა ეს ფრანგების ეკლესია, ფრანგების უბანი. აი ყველა ეს ხალხი ცხოვრობდა ამ ძირითადი ესე იგი კომპაქტურად იყვნენ დასახლებული. 1714 წელს კათოლიკეებმა ქუთაისში პირველი კათოლიკური სკოლა გახსნეს. 1862 წელს ქუთაისში კათოლიკეებმა ულამაზესი კათოლიკური ეკლესია აშენეს რიონის სანაპიროზე ფრანგების უბანში. ხოლო გასაბჭოების შემდეგ ეკლესიამ თავისი სტატუსი, რელიგიური სტატუსი დაკარგა. 1971 წელს პავლე თუმანიშვილის თაოსნობით ეკლესია საორგანო მუსიკის დარბაზად გადაკეთდა, სადაც რეგულარულად საორგანო მუსიკის მნიშვნელოვანი კონცერტები იმართებოდა. ქართული მუსიკის მშვენება ზაქარია ფალიაშვილი ავტობიოგრაფიულ ცნობებში აღნიშნავს. პატარაობიდანვე მთელს ჩვენს მრავალრიცხოვან ოჯახში დაძმებს ბუნებითად მუსიკალური ნიში დაყვა. ეს ჩემის აზრით იმით უნდა იხსნებოდეს, რომ როგორც კათოლიკენი ხშირად მოსიარულენი ეკლესიაში, სადაც საეკლესიო ორგანის ნაზი ხმების მენას ატკბობს და ანვითარებს, ერთავად ეკლესიაში ვიმყოფებოდით და ნელ-ნელაობით შეუმჩნევლად ჩვენი მუსიკალური სმენა ვითარდებოდა. ვარლამიშვილები ქუთაისში 18 საუკუნის მეორე ნახევრიდან ცხოვრობდნენ. ეს იყო ძალიან მცირერიცხოვანი წარმომადგენლობა ამ გვარისა. დღეს უკვე აღარც არსებობს ეს გვარი და ბაბუა, მე ალბათ სიამაყით ვისაუბრებ ბაბუაზე, მხოლოდ გადმოცემით ვიცი, მე მას არ მოვსწრები ვარ. ის გახლავთ ეკონომისტი, ფინანსისტი, მუშაობდა ბანკში. თუ რა ვიცი, ეხლა მამას შესახებ რაც შეეხება ივანე ვარლამიშვილს, ის იყო ძალიან ცნობილი სპეციალისტი თავის საქმის, ძალიან ერთგულად ემსახურა თავის სპეციალობას, იყო ცნობილი პედაგოგი და საზოგადო მოღვაწე, ქუთაისის საპატიო მოქალაქე, ამით ის ამაყობდა. ოჯახში დაცულია რამდენიმე ძველი ნივთი, ეს არის აი ბაბუას დროინდელი, აი ამ მაგიდასთან, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია, მსხდარან ჩვენს ოჯახში მოწვეული სტუმრები, პრინცი მიურატი, ფალიაშვილები, რასაკვირველია, და ალბათ ბევრი გამოჩენილი ყველა კათოლიკური ოჯახის მეგობრები, ჩვენი ოჯახის მეგობრები. ეს არის, რა ქვია, ეკლესიიდან ან ოჯახებიდან, მაგალითად ის ოჯახები, რომელიც ცხოვრობდნენ ეკლესიასთან ახლოს და როდესაც ეკლესია დაიხურა, კი ის ნივთები იმ ეკლესიისა, რა ქვია, მუზეუმში შენახული არის დღესაც და ზოგიერთი, რა ქვია, ოჯახში შეინახა ან კი და რამოდენიმე რაღაცა ჩვენ ნივთები ოჯახებიდან გვაქვს. ეს რა თქმა უნდა იტალიიდან არის, ჩვენი ეკლესიიდან. აქ არის მაგალითად სხვა ძველი ციგნები, მაგალითად აქ არის თამარაშვილის ისტორია კათოლიკობისა, მაგალითად აქ არის ეს უნიკალური ციგნი, არის ლეგლიზ ჟორჟენ თამარაშვილი, ეს არის, რომელიც ფრანგულად არის. ქუთაისში ინახებოდა, ქუთაისის კათოლიკურ ოჯახებში თუ? ეს ოჯახებიდან გვაქვს, ეხლა მაქვს ზუსტად რომელი. მაგალითად ეს არის კონდაკი, მაგალითად ლათინურად არის, მაგრამ საინტერესოა ვინ არის, რა ქვია, რუსულად, მერე არის ქართულად და ცრილი მრდლის სახელი. ეს არის 1732. კი, იტალიაში ბევრი ასეთები არის, მაგრამ ჩვენთვის უნიკალური არის, ვინაიდან სავარაუდოდ ეკუთვნოდა ქუთაისის კათოლიკე ეკლესიას. კი, მართალია, კიდე არის აქ მუზეუმში ნახება ასეთი ციგნები და მაგალითად კიდე აქ არის, მაგალითად ანახეთ აქ, ეს არის ხელნა ხელით ხელნაწერები არის, მაგალითად ჩემი აზრით ეს არის ხუციშვილის მიერ გაკეთებული, ჩემი ხიზაბავრაში, მაგალითად ანახე ეს მოგწე ვაფს კი, მაგალითად ამ წერების გამაბლებაში ჩვენ მოვაგროვეთ სხვადასხვა აკაც გვაქვს, მაგალითად ისაც არის ნახე რა მასეს, მაგალითად ყვილების ეს ოჯახი, კათოლიკური ოჯახი, ძველი კათოლიკური ოჯახი და ჩვარი. კი. ეს არის პალესტინიდან, კი, იერუსალიმიდან, მაგრამ ბევრი ძველი უკვე აქვს. ეს.
აი და აქ წერი ეროვნების სადა სამხური გვარია და ეროვნება კათოლიკე. კათოლიკე მაგალითად წერი, ანუ სამუთინო. სადა აი სარი მაგალითად დონ დამიანე საკაშვილის ეს ოჯახიდან კი. შეიძლება ვაჩვენო. კი. აი და აქ ფეხის პოლო კათოლიკე ის სა. აქ რელიკვიები გვაქვს მაგალითად ოჯახებიდან ეს ნახევარმეზ ის არის რელიკვია ჯვრის. აჰა. ნაცილი. საერთოდ საკურთხეველში იყო მოთავსებული. კი. ესე ოჯახიდან ვაჩუხეს მაგალითად. ეს ისაც არის მაგალითად მიზანდარის ან ეს ვალერიან მიზანდარის. კი, მაგალითად ეს. მისი ოჯახიდან მოაქვს. მიზანდარების ქუთაისში ჩამოსულა გორიდან არის ეს გვარი. უკავშირდება გრიგოლ მიზანდარის ჩამოსულას ქუთაისში მე-19 საუკუნის შუა წლებიდან. გრიგოლ მიზანდარი ყოფილა შორაპლის მაზრის მმართველი, უფრო შორაპლის მაზრის უფროსი. შემდეგ ჩამოსულან გრიგოლიზმის შვილები. ფელიქსი ჯერ ფელიქსი და შემდეგ ფელიქსის უფროსი ძმა ვალერიანი. ფელიქსი დასახლებულა ფრანგების უბანში, კათოლიკეთა უბანში, კათოლიკური ეკლესიის მახლობლად. ის გახლდა მასწავლებელი, პირველი მასწავლებელი გამოჩენილი მუსიკოსების, ზაქარია და ივანე ფალიაშვილების. ამა უსასყიდლოდ ამზადებდა ამ უნიჭიერეს ბავშვებს. მეუღლე ფელიქსისა ყოფილა პოლონელი ქალბატონი. ამათი შვილებია მუსიკოსი ვალერიანი მიზანდარი, რომელიც ადრეულ ასაკში დაბრმავებულა. ვალერიან მიზანდარს უკავშირდება აღმოჩენა ისეთი ცნობილი დირიჟორისა, როგორიც არის ევგენი მიქელაძე. ვალერიანი ხელმძღვანელობდა სახალხო გვარდიის ორკესტრს და აქ უკრავდაო შემდეგ უკვე ცნობილი დირიჟორი ევგენი მიქელაძე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის ერთ-ერთ ძირძველ კათოლიკურ ოჯახში, რომლებიც ნებიერი ძეებისა და კოკოჩაშვილების შთამომავლები არიან და მათ წარმომადგენლებს, ამ ოჯახის წევრებს, ბატონ ფატოსა და მის მეუღლეს ნანას დღეს მინდა დაუსვა კითხვები საკუთარი ოჯახის ისტორიის შესახებ, ქუთაისში კათოლიკური ეკლესიისა და მისი სამრევლოს მდგომარეობის შესახებ. მოგესალმებით. ძალიან გთხოვთ, მომიყვეთ იმ დიდი ისტორიის შესახებ, რომელსაც თქვენი ოჯახი ატარებს, როგორც ქუთაისელი კათოლიკეები, იმ ტრადიციის შესახებ, რომელიც თქვენ გადმოგეცათ ამ ორი კათოლიკური ქართული გვარიდან და მაინტერესებს ასევე როგორ ინახავთ დღეს აწმყოში ამ თქვენს სარწმუნოებრივ ტრადიციას. მე გახავართ ნანა ნებიერიძე და მონასული ვარ მართლმადიდებლად. კათოლიკე არ ვიყავი, სანამ მოხვდებოდი ამ ოჯახში როგორც რძალი. და შეხება მქონდა ისეთი, რომ აი ვიცოდი მხოლოდ აი ლამაზი ეკლესიები, ორღანი, რომელიც ძალიან მომწონდა და ამის იქით შეხედული ღრმათ არ ვიყავი აი ამ თქო საკითხში. როცა მოხვდი ამ ოჯახში, ვატოს ბაბუა ვახტანგ ნებიერიძე და ქალბატონი გულნარა კოკოჩაშვილი ყოველთვის აღნიშნავდნენ, რომ ისინი იყვნენ კათოლიკები. და აი პირველი შეხება სწორედ ჩემი და აღქმა ამ კათოლიკებისა სწორედ მათთან იყო და ხედავდი, რომ იყვნენ მართლაც განსაკუთრებული კულტურის მატარებელი. და ხედავდი იმას, რომ მათი აი ეს ქრისტიანობა არ იყო აცთენილი მათი ცხოვრების წესთან. სრულიად შეესაბამებოდა მათი დამოკიდებულება ადამიანებისადმი, მათი კეთილგანწყობა, მათი ჰუმანურობა. აი, ჩემთვის ისინი იყვნენ ძალიან განსხვავებული ადამიანები, განსაკუთრებული ადამიანები.
თავისი დამოკიდებულებებით, პატივისცემით და სიყვარულის გამოხატვით ნებისმიერი ადამიანის მიმართ. Და ასეთივე დიდ სიყვარულს იღებდნენ ისინი სხვა ადამიანების, სხვა სრულიად უცხო ადამიანების. ბაბუა იმდენად განსაკუთრებული იყო, როგორც ბატონი ვახტანგი, რომ აი პირველი შეხვედრისთანავე განაწყობდა დადებითად მისდამი ადამიანებს, იმიტომ რომ თვითონ იყო ძალიან გულწრფელი ამ ადამიანების მიმართ პატივისცემის გამოხატვაში. ძალიან განსაკუთრებული იყო მისი დამოკიდებულება ქალების მიმართ. აი ნებისმიერ ქალს რო შეხვდებოდა, ხელზე ემთხვეოდა, ისე დიდი პატივისცემით მოიკითხავდა, ისე დიდ ყურადღებას აქცევდა გნებად სუფრაზიან ნებისმიერ სიტუაციაში, რომ ეს მას ძალიან განასხვავებდა სხვებისგან ნამდვილად. და თვითონ ქალბატონი გულნარა კიდე უკეთილშობილესი ადამიანი იყო, იყო ძალიან ცნობილი პედიატრი და განსაკუთრებული სიყვარულს გამოხატავდა ბავშვების მიმართ. აი ბავშვი რო ავად გახდებოდა, ყოველ დღე აკითხავდა სახლში სანამ ფეხზე და სანამ არ დარწმუნდებოდა, რომ ბავშვი გამოჯანმრთელებული იყო. და აი პაციენტებიც მუდამ როცა მოდიოდა სამსახურიდან, მთელი რიგი ხვდებოდა აქ სახლში, იმიტომ რომ ძალიან ენდობოდა მას ადამიანები და ანდობდნენ თავის შვილებს. და აი ქალბატონი გულნარას მამა, რომელიც მე მათგან გავიციანი პირადად არ ვიცნობდი, ბატონი შალვა გოგოჩეშვილი ბრძანდებოდა, ისიც ექიმი, პროფესორი ქუთაისში, რომელმაც პირველმა დაარსა, როგორც მე გადმოცემით ვიცი, ბავშვთა ფთიზიატრიული განყოფილება ქუთაისში და ასევე პირველი სამედიცინო სასწავლებელი ქუთაისში. ანუ ეს პირველობა რაღაცა მოსდევს აი კათოლიკებს თავის პროფესიულ საქმიანობაში, სადაც ისინი მოღვაწეობდნენ. და ეს გამოარჩევდა კიდე ერთი ეს იყო საკითხი, რაღაც სფერო, რომელიც მათ ძალიან გამოარჩევდათ აი საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ვალერიანი უფროსი ძმა ფელიქსის, ვალერიანი უფრო მოგვიანებით ჩამოსულა, იგი დასახლებულა მწვანე ყვავილის უბანში კათოლიკურ ეკლესიის მახლობლად. ფელიქსი ასევე ცნობილი იყო თავისი ვირტუოზული შესრულებით კათოლიკურ ტაძარში, ქუთაისის კათოლიკურ ტაძარში ორღანზე უკრავდა და ამბობენ, რომ არა მხოლოდ კათოლიკეებიო, მართლმადიდებლებიც და ებრაელებიც მოდიოდნენო ამ ვირტუოზის შემსრულებლის მოსასმენად. ვალერიანის ოჯახში, ვალერიან მიზანდარის ოჯახში და ნატალია ბაჯიოღლის ოჯახში, კათოლიკურ ოჯახში დაიბადა ლევან მიზანდარი. ეს არის მამა ვალერიან და ანდრო მიზანდარების, სახალხო მხატვარი ვალერიან მიზანდარი და საქართველოს დამსახურებული ინჟინერი ანდრო მიზანდარი. დედა ვალერიან და ანდრო მიზანდარების იყო ბატონი ნინა ანდრონიკაშვილი, ქუთაისელი კათოლიკე ანდრო ანდრონიკაშვილის ქალიშვილი. გადმოცემით ვიცით, რომ დები, ჩემი მამამთილის დები, ვალერიან მიზანდარის დები, ესე იგი ანდრონიკაშვილები ორი და ყოფილა მონაზონი. აი აქვე ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით, ეს არის ანდრონიკაშვილების სახლი. აქვე ახლოს ყოფილა მონასტერი, სამლოცველო კათოლიკური, სადაც ორიდაო მოღვაწეობდაო ამ ტაძარშიო. ახლანდელი 23 ნომერია ეს, თბილისის 23 ნომერი. ეხლაც არის შემორჩენილი თაღი, ნაშთი ამ მონასტრისა. Ну, ახლა ეს ალბათ საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ 6 ეკლესია მითვისებულია. ახლა ძალიან ცუდი სიტყვაა შეიძლება, მაგრამ ალბათ სხვა სიტყვით ვერ გამოხატავთ ამას მართლმადიდებელი მხარის მიერ. ჩემთვის მაინც ბოლომდე გაუგებარია ასეთი გადაწყვეტილება, ყოველდღე გაუმართლებელი ტაძარი, რომელიც ააგეს ქართველმა კათოლიკებმა, სხვათა შორის ასეთი ტრადიცია ყოფილა, რომ ყველა ოჯახს ჰქონდა რაღაცა გარკვეული მატერიალური წვლილი. აი მატერიალური წვლილი ახლა რა თქმა უნდა უმნიშვნელო იქნებოდა, გააჩნდა ოჯახის შემოსავალს, მაგრამ მაინც აი ყველასთვის ეს იყო ტაძარი, რომელიც
დიდხანს შენდებოდა, შემდეგ ეკურთხა როგორც კათოლიკური და ეხლა არის რაღაც საოცრად არასწორი, აბსოლუტურად ყოლად მიუღებელი მოსაზრებები, რომელსაც არცელებენ მართლმადიდებელი ღვთისმსახურები და სამწუხაროდ მრევლსაც, მათ მრევლს ალბათ ჯერათ. ეგრეთ წოდებული პერესტროიკის პერიოდში, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირი არსებობდა, ეს დაახლოებით 85-86 წლები არის გასული საუკუნის, საბჭოთა მთავრობამ გამოსცა ესე იგი კანონი, ეგრეთ წოდებული ოცეულების კანონი. ანუ რას ნიშნავდა ეს? ეს რელიგიურ თემს ეძლეოდა საშუალება ხელახლა რეგისტრაციისა. ოღონდ საჯერო იყო 20 ადამიანის ხელის მოწერა, რომ ეს ესე იგი მსვლელობა მიეღო ამ მოთხოვნას და დაკმაყოფილებული იყო მათი მოთხოვნა. თუკი ამ თემს ჰქონდა თავისი საკულტო ნაგებობა და ის დაკეტილი იყო რაღაც მიზეზ და ფუნქციონირებდა, ასევე ეძლეოდა საშუალება, რომ გახსნილიყო ესე იგი საკულტო ნაგებობა და ესარგებლა თავით. კათოლიკე თემა ქუთაისში 99 და 98 წლებში ორჯერ მიმართა მაშინ აღმასკომს, ქალაქის აღმასკომს, ესე იგი შესაბამისი მოთხოვნის მიხედვით. და დაახლოებით 3 წლის განმავლობაში ესე იგი ეს საკითხი ვერ გადაწყვიტენ, უბრალოდ არ გადაწყვიტენ. მე ვიყავი უშუალო მონაწილე ამ პროცესებისა, როდესაც 97-98 წლებში ჩვენ ესე იგი გვიბარებდნენ კათოლიკე თემის წარმომადგენლებს და მე ვიყავი ერთ-ერთი ესეთი. გვიბარებდნენ მაშინ იყო ლენინის რაიონის აღმასკომი, იქ გვიბარებდნენ და ასე ჩვენთან ესეთი შინაარსის საუბარი მიდიოდა, რომ ესე იგი თქვენ ცოტანი ხართ დარჩენილი ქუთაისში, ამ ეკლესიას ჭირდება სერიოზული რემონტი, თქვენ ამის გამკეთებლები და მომლელები არ ახართ და დათმეთ ეს ეკლესია და ზეწოლობთ. უკვე იქიდან მოყოლებული, იმ პერიოდიდან მოყოლებული, უკვე მიდიოდა ჩვენზე ზეწოლა. უკაცრავად, რო გითხრათ, რამდენი იყო იმ პერიოდში ხელმომწერი, თუნდაც ამ დოკუმენტზე და ზოგადად ქუთაისში რამდენი კათოლიკე ცხოვრობდა დაახლოებით? ესე იგი, როგორც გითხარით, 20 ადამიანი იყო საკმარის, მაგრამ ჩვენ პირველი შევაგროვეთ, პირველი ხელმოწერები იყო 27 ადამიანი, უცბად აი ამ მარტო ამ ქუჩაზე, მარტო ამ ქუჩაზე. იყო ერთხელ ზარი ჩვენთან, მაშინ ჩვენ არ ვიყავით კათოლიკურ ეკლესიაში, დაგვირგა ქალბატონმა, რომელმაც წარმოგვიდგინა შემდეგ თავი, რომ იყო მარინა ფირიქრიშვილი და გითხრა, რომ აგროვებდნენ ხელმოწერებს ყოველი კათოლიკური ოჯახების ეკლესიის დაბრუნების თაობაზე. მან ისაუბრა ბევრი ტელეფონით, მე მახსოვს, მე საუბრა პირადად მე, რომ ეს არის უსამართლობა, რომ ეს არის დანაშაული საპატრიარქოს მხრიდან, რომ ეს ეკლესია ეკუთვნოდა ყოველთვის და არის აშენებული კათოლიკების მიერ და არ ქონდათ მათ უფლება დაეკავებინათ ეს ეკლესია და ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ეკლესიის დაბრუნება. მაშინ არ იყვნენ ჩამოსული, როგორც მე ვიცი, მამები, ანუ პატრეები და ეს კათოლიკური თემი თვითონ მოქმედებდა და თვითონ თავისი ძალებით ცდილობდა, რომ რაღაცა გამოესწორებინა და ხელი მოაწერა ვახტანგმა. მაგრამ როგორც ვიცი, რა თქმა უნდა, ამას არ მოყოლია არანაირი საპასუხო ქმედება, აი მოთხოვნა არ იქნა დაკმაყოფილებული. როდესაც ეს შევიდა, ესე იგი აღმოსავლში დაახლოებით 1 წლის განმავლობაში არაფერი პასუხი არ მიგვიღია და ბოლოს რო ესე იგი რამდენჯერმე მივაკითხეთ, მოვითხოვეთ პასუხი, გითხეს რომ ესო საკმარისი არ არისო. Ну, როგორც კაცო, ოცი ვიცით, რომ არავ არ არისო ესო საკმარისი, ну, მოკლედ რაღაც მოგვატყვილენ, ასე ვთქვათ. შემდეგ ხელმეორედ შეგროვდა ეს ხელნაწერები და დაახლოებით ეგ თუ არ ვცდები, დაახლოებით 200-მდე ხელმოწერა იყო, 190 თუ 100-ს მოსულს. დაახლოებით ასეთი ამდენი ხელმოწერა იყო და ეს ხელმეორედ შევიდანეთ ეს მოთხოვნა. უკვე ახლა აქ ვერ გაიქცეოდნენ ამ ფაქტს და უკვე დაგვიწყენ, ასე ვთქვათ, დამუშავება. ну, გვთავაზობდნენ, ესე იგი, ყოფილი სომხური ეკლესიის, ესე იგი, მოცემას ამ ეკლესიის მაგივრად
და ნუ ჩვენ რა თქმა უნდა ვარი გუთხარით ეს რომელ ეკლესიაზე ეცეთ საუბარი აი ხო წმინდა ეხლანდელი წმინდა გიორგის ეკლესია რომ არის ფაქტობრივად ერთი ნაკურთხევს თავაზობთ მეორე ნაკურთხევს მაგერად ნუ ახლა რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ არ დავთანხმდით იმიტომ რომ რა თქმინოდა სხვის ეკლესია როცა ჩვენ გქონდა ჩვენი და ბოლოს ესე იგი არავითარ კომპრომისი არ წავედით ბოლოს ღია ტექსტით გაგვიცხადენ რომ თქვენ ამ ეკლესიას ვერ მიიღებთ ვინაიდან საპატრიარქო დაინტერესებულია და პირადად პატრიარქი დაინტერესებული არის ამ ეკლესიით ესე იგი დონ დამიანეს გარდაცვალების შემდეგ ის უკვე აღარ ფუნქციონირებდა ეკლესია და იქ მერე საწყობი იყო ის არ ცილდებოდა იმ ტერიტორიას იქ მისი ბინა იყო მოგეხსენებათ იმ ორსართულიან შენობაში იქ ცხოვრობდა და ამის შემდეგ წლების განმავლობაში იქ ხან საწყობად იყენებდნენ სხვადასხვა დანიშნულების და ასე ნადგურდებოდა იქ აურობა და შემდეგ 70-იან წლებში შესანიშნავმა პიროვნებამ თავადაც კათოლიკემ პავლე თუმანიშვილმა იქ ჩამოიტანა და დაიდგა უნიკალური ინსტრუმენტი ორღანი და საორღანო საკონცერტო დარბაზად გადაკეთდა. მე ძალიან კარგად მახსოვს, იქ შესანიშნავი კონცერტები იმართებოდა, ძალიან კარგი აკუსტიკა და იქ სკამებიც იყო გამოყენებული ჩვეულებრივად და ინტერიერი რა თქმა უნდა არ იყო შეცვლილი. მართლაც 99 წელს უდაბნო ფაქტის ძედაში დავდგეთ რომ ჩვენია დღეს გააღენ ეკლესიის კარები რომელიც მანამდე დაკეტილი იყო იქ იყო მედიკამენტების საწყობი მანამდე გააღეს ეკლესიის კარები გამოყარეს ეს კათოლიკური ატრიბუტიკა რაც იყო შიგნით და მერხები და საჯდომის სკამები ეს სამხსარებლოში მოაწყვეს მაღაზია და ნუ ესე დაიწყო გადაკეთება მაგრამ რაღაც ორღანს ესე იგი ორღანი დაშალეს ერთი პერიოდი ეს ორღანი ინახებოდა ქუთაისის კონსერვატორიის ფილიალში როგორც ვიცი და შემდეგ რაბედიეცია გაურკვეველია და ამის შემდეგ აი ასეთი ეგრეთ წოდებული გადაწყვეტილება საპატრიარქოსი რომ აი ეს ტაძარი თურმე ყოფილა ხარების ეკლესია ეს არის აბსოლუტური სიცრუე და იქ შევიდა მართლმადიდებელი მღვდელი და მეუფე კალისტრატე იყო მაშინ მარგალიტაშვილი და აი მოხდა შემზარავი რამე როგორც არ შემიძლია აუღელვებლად ამაზე საუბარი აი ეს უნიკალური ინსტრუმენტი რომელიც ასეთი რუდუნებით ეს არის ძალიან დიდი ფასეულობის აი რა ღირებულებაზეა ლაპარაკი და აი ეს ინსტრუმენტი ორღანი განადგურდა აი დღემდე ჩვენ ვერც საერო პირმა და ვერც სამღვდელომ ვერაფერი ვერ გვითხრა სად წაიღეს ორღანი. Ну, როგორც ამბობენ, ხის ნაწილები დაწვეს ეკლესიის ეზოში და მეტალის ნაწილები ალბათ ჯარჩი ჩააბარეს და ზოგმათქეს რომ აი მეთევზეები რაღაცა ანკესად თუ რაღაცად აინას იყენებდნენ. მე მგონი, მე არ ვიცი ახლა თუ შეიძლება აი მსგავსი არ მინდა სიტყვა ცუდი ვიხმარო მაგრამ ეს არ ვიცი ახლა ველურობის გამოხატულება მე არ ვიცი კარგი აი შენ არ გჭირდება გასაგებია რომ ეს არის ინსტრუმენტი რომელიც შენ მართლმადიდებლურ ეკლესიას აღარ ჭირდება მაგრამ მას რომ ღირებულება გააჩნია და ორღანზეა ლაპარაკი და არა არღანზე არღანიც რო ყოფილიყო ისიც უნდა ვიღაცისთვის მიეცათ ან არ უნდა გაენადგურებიათ ხო ასე არა და ესეთი ინსტრუმენტი განადგურდა ამაზე პასუხს ვერავინ ვერ გვცემს შემდეგ უკვე როცა ჩვენ ვიყავით კათოლიკურ ეკლესიაში უკვე და ორგანიზაციაშიც
ძალიან ბევრი გვესხმოდა თავს პირდაპირ შემოდიოდნენ თავიდან ოფისი იყო მოედანზე და ღია იყო კარები და ნებისმიერ მსურველი თავისუფლად შემოდიოდა და შემოდიოდნენ ზოგი გვეჩხუბებოდა ზოგი პირიქით ახლა ინტერესდებოდა რას ვაკეთებდით და როგორ მაგრამ იყო აი ესეთი რაღაცნაირი ხელოვნურად დაძაბულობის შექმნის მცდელობა და მაშინ ართულებდა სიტუაციას ის ამბავის რომ სასამართლოში იყო გადაცემული ეკლესიის დაბრუნების საქმე და ამიტომ მათ ჰქონდათ ესეთი მძაფრი რეაქციები ამიტომ აქეზებდნენ მრევლს რომ კათოლიკების მიმართ გამოეხატათ აი ესეთი სიძულვილი რომ ეს არ არის კათოლიკური ეკლესია და აღცელებდნენ ახლა დეზინფორმაციას ესე ვთქვათ აბსოლუტურ სიცრუეს რომ ეს ყოველთვის იყო მართლმადიდებლური ეკლესია და დაიბრუნეს მართლმადიდებლებმა და ჩვენ არანაირი პრეტენზია არ უნდა გვქონდეს და ანუ რა ვიცი იქ იყო ძალიან ბევრი რა თქმა უნდა უხეში თავდასხმები მაგრამ ალბათ ერთ-ერთი მიზეზი იყო იმისა რომ საბოლოოდ ვატიკანის ელჩი მა დაიხია უკან რომ კიდევ უფრო ძაფრი არ ყოფილიყო თუმცა მრევლი იყო განწყობილი ძალიან საბრძოლველად და პირიქით გვაშოშმინებდნენ მხოლოდ მოთმინებით, მხოლოდ სიყვარულით და არანაირი დემონსტრაციები და არანაირი გამოდო, რომ არ მომხდარიყო მართლაც ფიზიკური შეტაკება, ძალიან უფრთხოდნენ ამას და შესაძლებელი იქნებოდა ეს, რომ მართლა ჩვენ ძალიან ჩუმად არ ყოფილიყავით და არ მოგვეთმინა. ძალიან დიდი იყო დაძაბულობის მუხტი მართლმადიდებელი მრევლის საგან. იმიტომ რომ თვით მეუფე ცხონებული კალისტრატეც მოუწოდებდა ასე ვთქვათ რელს დამდგარიყვნენ მართლმადიდებლობის დაცვის სადარაჯოზე და თვითონ აცხადებდა მეუფე კალისტრატე რომ მე ჯაჭვებით დავიბამ ეკლესიის კარებზე თავს და არ მივცემ საშუალებას კათოლიკებს აქ შემოსვლის რაც ბურგის სასამართლოა და დარწმუნებული ვიყავით რომ ჩვენ პროცესს მოვიგებდით იმ ჩართული ყავდა ესეთი კომპეტენტური ესენი ადვოკატები, რომლებიც გარანტიას გვაძლევდნენ და აქ უეჭველი ის იყო. როგორც ვიცი, თბილისის საქართველოში დაწყებული სასამართლოს პერიოდში კათოლიკური მხარე შევიდა დოკუმენტების თერი დასტით, ხოლო მართლმადიდებლური მხარე ერთი დოკუმენტით. არა, ის ერთიც არ ქონდა და არაფერი არ ქონდა. საერთოდ ვერ წარადგინეს ვერც ერთი დოკუმენტი იმისა, რომ ეს ეკლესია ოდესღაც იყო მართლმადიდებლური ან აშენებულია მართლმადიდებლების მიერ და ასე შემდეგ. ოდესღაც ჩვენ თმისარებას თელი დასტით ვიყავით იქ თავისი ფოტოებით და იმით არც უნახიათ ეს ფაქტიურად საკითხის არსებითი განხილვაც კი არ ყოფილა. ის ზოგიერ გვევნება რომ ის კათოლიკური ეკლესია ადრე იყო მართლმადიდებლური ეკლესია. მაშინ უნდა თქვა აგრეთვე რომ ის უბანი ადრე იყო მართლმადიდებლური უბანი. როგორც შეიძლება რომ ვიპიკო რომ მართლმადიდებლური ეკლესია აშენებული იყო იქ სადაც ცხოვრობდნენ კათოლიკური ოჯახები. მაშინ ეს ამტკიცებს რომ იქ ის ეკლესია სულ იყო კათოლიკური ეკლესია და არ იყო გადაკეთებული კათოლიკების მიერ. რა თქმა უნდა. ეს იყო აშენებული კათოლიკების მიერ. მაგრამ და როდესაც ჩვენ ჩამოვედით, პირველი შეკითხვა რაც იყო ჩვენი მრევლისგან იყო, ჩვენი ეკლესია დაგვიბრუნდება თუ არა. შეიძლება თქვა რომ იმ დროს მართლმადიდებლური ეკლესიისათვის საჭირო იყო ეს ეკლესია. ვინაიდან? მაგრამ დღეს როდესაც მათთვის პრობლემა არ არის ეკლესიების ახალი ეკლესიები აშენებისთვის. როდესაც ჩვენთვის თუ გვინდა ავაშენოთ ახალი ეკლესია სულ გვეუბნება მაგალითად ახლა მეუფე ჩვენი მეუფე მითხრა ტელეფონზე. თქვენ უკვე გახდი, რა ქვია, საპატიო მოქალაქე გუთაისი. მაშინ შეკითხე, მოითხოვე მთავრობას რომ მოგწე. სინიკური პასუხი. კი, მოგწე, რა ქვია, ადგილი. თითქმის როგორც ამ 30 წლის წინ ასეთი მცდელობა ჩვენ არ ქონდეს. კი ჩვენ თავიდან რომ ზუსტად რომ არ გვინდოდა დაპირისპირება, ჩვენ ვთხოვდით ადგილი ახალი ეკლესიისათვის, მაგრამ როდესაც შედეგა დრო რომ უკვე ეხლა დავიწყოთ კონკრეტული საუბარი ამაზე, იმ მომენტში სულ ვარი მივე. ჩვენი კულტურა არის მულტი ეთნიკური, მულტი რელიგიური, კი ასე კი. მაგრამ სინამდვილეში დღეს საქმე როგორც მიდის წინ,
სინამდვილეში სურვილი არის, რომ საქართველოში იყო მხოლოდ ერთი კულტურა, ერთი რელიგია, ერთი სულ მხოლოდ ერთი, ეს არის დღევანდელი მიდგომა. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს დახმარებით, ან ეკლესიის, რა ქვია, ძალით, თუ შეთქვა. ეს მგონი რომ ნამდვილი ქართული კულტურა რომელი არის? ნამდვილი ის დღეს რაც შენდება, იზრდება, ან ის რაც ეკლესიის კულტურა დაბიცხებული არის. ვინაიდა რომელ ახალ უბნე უბანში შენდება ერთდროულად მართლმადიდებლური ეკლესია, ან სინაგოგა, ან მეჩეთი. ნახე ბათუმში რა პრობლემა არის, ან კათოლიკური ეკლესია, ან ახალი სომხური ეკლესია, რომელ ახალ უბანში? მაშინ ის ტრადიცია სუფთა დაკარგულია და რა ვინ არ ფიქრობს, რომ თუ აქ უნდა იყოს, თუ აქ ამ უბანში უნდა იყოს ადგილი მართლმადიდებლური ეკლესიისათვის, რატო არ უნდა იყოს აგრეთვე ადგილი, გათვალისწინებული ადგილი, რომ აქ შეიძლება რომ სხვა რელიგიის, სხვა კონფესიის რელიგიური ნაგებობა აშენდეს? რატო? რამდენიმე წლის წინ, როდესაც ჩვენი სამრევლოს წევრები წავედით ქუთაისის ყოფილ კათოლიკურ ეკლესიაში, ამჟამად მართლმადიდებლების მიერ უკანონოდ დაკავებულში, მახსოვს იმ დღეს 8 დეკემბერს მამა გაბრიელე ბათუმში წავიდა წირვის ჩასატარებლად და გთხოვა, რომ ეკლესიის წევრები წავსულიყავით კათოლიკურ ეკლესიაში ყოფილში ერთად ტრადიციული ლოცვისთვის, რომლის უფლებასაც ყოველ წელს გვაძლევდნენ მართლმადიდებლები. ნანა, შენც იქიყავი, ჩვენ ერთად ვიყავით პატარა ჯგუფი, როდესაც შევედით ეკლესიაში, რადგან რა თქმა უნდა ყოველ წელს 8 დეკემბერს მართლმადიდებელმა სამღვდელოებამ იცოდა, რომ იქ კათოლიკეები ყოველთვის მიდიოდნენ ლოცვისთვის, რადგან მეუფე კალისტრატეს დროს ჰქონდათ ამის უფლება და მეუფე მიტროპოლიტმა იოანემაც იგივე უფლება თავდაპირველად მისცა კათოლიკეებს, თუმცა დღეს უკვე ხვდებით, რომ მან მოიტყუა და დღეს უკვე აღარ აძლევს ამის უფლებას, თუმცა მანამდე ხელოვნურად ყოველთვის უქმნიდნენ კათოლიკეებს ხშირად პრობლემებს. და როდესაც შევედით ეკლესიაში, იქ დაგხვდა რამდენიმე მართლმადიდებელი მღვდელი, რომელიც მობილიზებულნი იყვნენ გარეთ და გველოდებოდნენ. როდესაც დავიწყეთ ჩვენ დაბელ ხმაზე ლოცვა ლურდის ღვთისმშობლის ქანდაკების წინ, მახსოვს როგორ შემოვიდა ერთ-ერთი მართლმადიდებელი მღვდელი და ხმამაღლა მოითხოვა ლოცვისა და გალობის შეწყვეტა. იქ არ სრულდებოდა რიტუალი, იქ არ სრულდებოდა წირვა, მეტიც ჩვენ არ ვიყავით სასულიერო პირებთან ერთად, ეს იყო უბრალოდ სამრევლოს წევრების მორწმუნეების 15-10 წუთიანი ლოცვა და ჩვენ მაშინ მეტრად დავდექით მახსოვს და მღვდელს გავეცით პასუხი, რომ იმ ეკლესიაში ჩვენ წელიწადში ერთხელ ქონდა უფლება, რომ ლოცვა 10 წუთით მაინც აღქვევლინა. ყოველგვარი რიტუალების და რაღაც ლიტურგიული ქმედებების გარეშე. აქამდე ქონდა ბედნიერება, პატივი, რომ ნახევარი საათით შევსულიყავით ჩვენს ყოფილ ეკლესიაში და იქ გველოცა. თუმცა ძალიან ბევრ რაღაცას ხელოვნურად ხელს გვიშლიდნენ, მაგრამ ჩვენ არ ვაქცევდით ყურადღებას და წელს უკვე აი ესეთ ახალ ეტაპზე ავიდა ეს ჩვენი მეგობრობა და არც შეგვიშვეს ტაძარში და ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი. მე არ ვიცი ახლა თუ შეიძლება, აი მე მაგალითად მრცხვენია მათ ნაცვლად და ეს არის ისეთი უღირსი საქციელი, რომელსაც ალბათ არ ვიცი ახლა რა მნიშვნელობა აქვს საერო თუ სასულიერო პირი, მაგრამ სასულიერო პირი მითუმეტეს არ უნდა შეადიოდეს. ბავშვობაში სადღაც 15 წელს ვიყავი რომ მოვინათლე და ჩემი დეიდა არის შეინათლია. მოვინათლე მართლმადიდებლურ ეკლესიაში, მიუხედავად იმისა, რომ წირვებზე დავდიოდი კათოლიკურ ეკლესიაში. მაგრამ ხავეს პატარ-პატარა ალბათ ბულინგიც იყო კლასელების მხრიდანაც და ასეთი გადაწყვეტება მივიღე. თუმცა შენ თუმცა ვთვლი, რომ უნდა მოვნათლიყავი კათოლიკურ ეკლესიაში და სამაგიეროდ ჯვარი დავიწერე კათოლიკურ ეკლესიაში. და დღეს კათოლიკურ ეკლესიის წევრი ხარ ოფიციალურად. მე რაც მახსოვს, აი დაპირისპირება ან რაიმე, აი იმ დროს აბსოლუტურად არაფერი არ გამიგია. აი რაღაც უარყოფითი დამოკიდებულება კათოლიკეებისადმი დაიწყო და მე გავიგე მას შემდეგ, რაც უკვე ამოქმედდა ეს ეკლესია
ეკურთხა ხარების ეკლესიად და ამოქმედ და მერე დაიწყო ეს რაღაცა კათოლიკების მიმართ გამონათქვამები არასესი ამოვნო და აი დაპირისპირების პირველი ნიშნები რომ მანამდე მე ასეთი რაღაცა არ მქონდა გაგებული, ძალიან მიყვირდა მართალი გითხრათ და მე თვითონაც რომ გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი კათოლიკურ ეკლესიაში, არავინ არავის არ დაუძალებია ჩემთვის არ უთქვამთ რომ აი შენ ამ ოჯახში ხარ და უნდა გახდე კათოლიკე ან რაღაც. უბრალოდ მე ვაკვირდებოდი, ვატოს დიდა იყო ნანა ნებიერი ძე, რომელიც მათ პირველად გადადგა ნაბიჯი და დაიწყო სიარული და ის გვიყვებოდა იქ რა ხდებოდა როგორ იყო რას აკეთებდნენ კათოლიკები და თორ გავიცენეს ადამიანები მე მივხვდი რომ აი სწორედ ეს არის ის ადგილი რომელიც მე მაკმაყოფილებს სადაც მე ვიპოვე ზუსტად იმ სულიერ საზრდოს რომელსაც ვეძებდი იმიტომ რომ მე მქონდა განწყობა მუდმივი ძიება აი ამისა ხო და მე შევედი და მე ვიყავ იმდენად კმაყოფილი და იმდენად დაუჯერებელი იყო ჩემთვის შემდეგ ის რეაქციები როცა გაიგებდნენ თქვა გარშემო ჩემს გარშემო რომ მე გადავწყვიტე კათოლიკურ ეკლესიაში ყოფილიყავი როგორც კათოლიკე ეს ჩემთვის იყო ძალიან გასაკვირიც და ცოტა სტრესი და მე რა თქმა უნდა ვისგან მოდიოდა ეს უარყოფითი დამოკიდებულება ეს პროტესტის გამიჩნდა რომ ეს არის უსამართლობა ასეთი დამოკიდებულება და კიდე უფრო გამყარდი ამ ჩემს გადაწყვეტილებაში ვინ იყო წინააღმდეგი თქვენი გადაწყვეტილების ძირითადად არა რეაქციები მოდიოდა ყოველთვის მეზობლებიდან გნებავთ ნათესაობიდან როცა გაიგებდნენ ან რაღაც ნებისმიერი ადამიანისგან მიც გაიგებდა ხო რეაქცია იყო ისეთი რომ რატომ ქართველი უნდა იყოს აუცილებლად მართლმადიდებელი წლებში აგრეთვე შევერთდნენ ისე ტურისტები ან ისე სტუდენტები რომელიც სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდიან და ნახე რა საინტერესო არის ესე იგი ისინი ეძებენ ეკლესია კათოლიკური ეკლესია ზოგჯერ მიდიან იმ ჩვენს ეკლესიასთან მიდიან და მე აქ მოდიან და ვერჩებიან ცოტა აუცილებელი ამბობ რომ კათოლიკური ეკლესია აქ იკრიბება აქ მართლაცირვა არის რატო იქ არ შეიძლება რატო იქ რა ხდება რა მოხდა რა და ჩვენ სამწუხარ უნდა თქვა რომ არის სიტუაცია და ზოგჯერ აგრეთვე თვითონ გიდებია ლაპარაკობენ როგორ მოხდა ეს ესე იგი არ არის კათოლიკური ეკლესია გარდა ამ სალოცავის გარდა კი არ არის ერთ-ერთი ასეთი ჩვენი მომლოცველობის დროს ტაძრიდან დაბრუნებულებს აი ასეთი რამ შეგვეწყო საშინელი რამ მონაზონს სათნოების გამორჩეულ მონაზონს და ვერონიკას არ ვიცი ეს შემთხვევით არისო რო ქუჩაში გამვლელმა ახალგაზრდა მიქვი ახლოს ტაძართან შეაფურთხეს. იმის გამო ის იყო წარმოუდგენელი რამ. ასეთი რამე ხდება სამწუხაროდ. და როდემდე, სანამდე შეიძლება ეს ასე გაგრძელდეს, არ ვიცი. ხარების ეკლესიის მიმდებარედ. მიმდებარედ მოხდა ეს არისო ეს ხო არისო შემთხვევით. ეს იყო დაგეგმილი მიზანი მიმართული. ხატეკის მსახურება, სნეულის მსახურება და ბავშვების მსახურება. მე რა ხეგაზარდები, მე დონბალდო იყო მოძღვარი და მასი უკვე დავიცხოთ. მოძღვარი და დელი რა არის მდგომარეობა ეკლესია აინტერესებდა უზრუნავდა და ასე უნდა რომ ჩვენ როგორც მისი შვილი ქალიშვილები ასე ვიყოთ და თქვენც იმეორებთ მის მაგალითს ამჯერად ქუთაისში რამდენი ხანი რაც აკახოთ მეცადოთ არის 27 წელი 1996 წლიდან 27 წელი რო აკვარდ და თქვენი საქმიანობა რა არის ქუთაისში კონკრეტულად განსაკუთრებულად ეკლესიის მსახურება ეს არის პირველი.
მე როდესაც ვიყავი ბავშვი და ვიყავი ამ ეკლესიის სამრევლოს წევრი წლების წინ, მე მახსოვს რომ თქვენ ყოველთვის ზრუნავდით ჩემ სულიერ ფორმაციაზე, იმიტომ რომ პირველი კატეხიზმოს წიგნი თქვენ მაჩუქეთ, ეს იყო წითელი ფერის საბავშვო კატეხიზმო. მახსოვს აქ ვიყავი მაშინ იმ დღეს და თქვენ მაჩუქეთ ასევე პირველი ჯვარი და სხვადასხვა სავარდიც და იქიდან მოყოლებული ვლოცულობდი ხოლმე სავარდს. ასე რომ თქვენი წილი ჩემ სულიერ განვითარებაში შეასრულეთ. აკეთე ჩვენ ვეცადოთ რომ ვიყოთ ახლოს ადამიანი, რომ რაღაცა კავშირი იყოს ჩვენ და მათი რწმენა. ეს არის მნიშვნელოვანი, უფრო მეტი და აქ ამისთვის ვართ. მე რეკი არის სხვადასხვა საქმე მთელი დღე, ზრუნავს კი ბავშვები, ქალები, ოჯახები. თქვენ ძალიან ბევრი კარგი და კეთილი საქმე გაიკეთებიათ ქუთაისისთვის და ამ ქალაქის მცხოვრებლებისთვის, განსაკუთრებით იმ დედებისთვის, რომლებიც მარტოხელანი არიან და არ აქვთ სახსრები, ბავშვები აღზარდონ, შვილები აღზარდონ. თქვენ უანგაროთ რელიგიის მიუხედავად ყოველს ეხმარებით და ხშირად ქუთაისში ის ბენეფიციარები, რომლებიც თქვენგან იღებენ დახმარებას ინერ ჯორჯიასგან, ანკარიტასისგან, რომელშიც თქვენი თანამსახური და ლორედანა მსახურობს, ბენეფიციარებმა არც კი იციან, რომ ეს კათოლიკური ორგანიზაციებია. მათ ბენეფიციართა უმრავლესობას წარმოდგენაც კი არ აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ქალაქში თქვენ არ ეწევით პროზელიტიზმს და თუნდაც კვირას, როდესაც ჩვენ ეკლესიაში ვიყავით და მსახურებას დავესწარით, იქ ფაქტობრივად არ არიან ადამიანები, ვინც თქვენი დახმარების გამო გახდა კათოლიკე. იქ არიან ძირითადად ის ოჯახები, რომლებიც ტრადიციულად იყვნენ კათოლიკეები. თქვენ, რომელმაც აი ამდენი კარგი საქმე გააკეთეთ ქუთაისში, გრძნობთ ქუთაისელი ხალხისაგან პატივისცემას და ყურადღებას ამის გამო? კი, აუცილებლად არის. გრძნობ ნამდვილად, იმიტომ რომ არა გვაქვს საწინააღმდეგო ფაქტები. პირიქით არის ძალიან დიდი პატივისცემა, მიღება ჩვენი შეთავაზებები, რომ გავაკეთოთ. რაღაცა ახალი ინიციატივა, რომ არის ისინი გრძნობენ, რომ არის მათისთვის, კი ჩვენ არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ გვინდა გამოჩნდეს. ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ მსახურება და როცა ადამიანი ემსახურები, ვიცი რომ გმერთს ემსახურები. ეს არის საქარებიდან რომ მოდის და მაშინ სალოცავი. აქ ჩვენ შეგრიბები ხშირად ლოცვისთვის. დილას საგამოს განსაკუთრებულად არის ტაბერნაკული, სად შეინახება ევქარისტია, ხატები, მიტრო ვარტა საქართველოში, რომ არის აქ ეს არის განსაკუთრებული და ხასიათება, არის ჯვრის გზა, რომ გვბნება ყველა ეს მომენტი, რომ იქოს იესოს. აქ მხოლოდ ლოცვისთვის იკრივებით თუ არის ხოლმე წირვებიც ასევე? არ ვაკეთებ წირვა, მაგრამ ქანდაქან კი ცოტა იშვიათად, იმიტომ რომ აქლოს გვაქვს ეკლესია და მაშინ ჩვენ მინდივარ მომებთან და დამემინა მიმართო აი მართმადებელ მრევლს, რომელიც დადის დღესდღეობით ეგრეთ წოდებულ ხარების ეკლესიაში. აი ამ ხალხს მინდა შეკითხვა დაუსვა, რომლებმაც ასე თუ ისე მეტნაკლებად იციან ამ ეკლესიის ისტორია და იციან, რომ ეს ერთდროს კათოლიკური ეკლესია იყო. აი ამ ხალხს მინდა შევეკითხო, როდესაც თქვენ იცით, რომ თქვენი მოძორები, თქვენი ღვთლები ასეთ უსამართლობას ჩადიან, ნუ თუ არ უჩნდებათ რაღაცა უხერხოლობის ცნობა, არა, ნუ თუ არ ეხამუშებათ მაინც, რომ მათმა მოძღრებმა, ღვთლებმა ჩაიდენეს ესეთი საქციელი არაქრისტიანული, წაართვეს სხვა ქრისტიანებს ეკლესია და იჩემები, რომ ეს ახლა მათი არის. ნუ თუ ოდნავი პროტესტის გრძნობაც არავის არ უჩნდება, აი ეს მომენტი ძალიან მიკვირს რა. ეს ხომ არაქრისტიანული საქციელი არის და რომელ ქრისტიანობაზეა მაშინ საუბარი? თუ კი შენ იცი, რომ აი ესეთნაირად მოეპყრენ შენ ძმებს, იგივე ქრისტიანებს,
თუნდაც თგინა არ იყოს ქრისტიანი, რაც თგინა სხვა იყოს, სხვა კონფესიის ადამიანი იყოს. როდესაც შენ იცი, რომ უსამართლობა, ასეთი უსამართლობა ხდება და მიდიხარ მაინც და იქ ხებულობ ქრისტიანულ საიდუმლოებს, სიარებას ხებულობ, ინათლები, ქორწინება ჯვრის წერა სახთენ და რაღაცა. ნუ თუ არ გეხამუშება, ნუ თუ ცოტა ოდნავ რაღაცა პროტესტის გრძნობაც არ გიჩდება. აი მე ძალიან მეკვირს ამ ხალხის, რა ვიცით. Ну, а ზეკემბერს ამოხდა ეს კი მამა გაბრიელმა რამდენიმე მიმართა თხოვნით, რომ შევსულიყავით ეკლესიაში, გველოცა იქ რა. ეს პროცედურა დაახლოებით 15-20 წუთი გრძელდება მეტი არა. და რასაც გითხრა ვარი. მოიმიზეს ის, რომ საგეთ დოგმატი არ გვიშლის ხელსო. ესა გვიშლის ხელს ამის გაკეთებას. ესე იგი ეპისკოპოსიდან ასეთი დონის ღმერთობადია და უიცობა, ნუ მე დოგმა, მაგრამ მეუფე ივანე დოგმატი ხელს არ გიშლით, რომ იტალიაში, საფრანგეთში, გერმანიაში და ახლა უკვე ამერიკაშიც ათობით კათოლიკური ეკლესია დაგითმეს კათოლიკურმა ეკლესიამ და შედის იქ მართლმადიდებელი იუდელი და ლოცულობს და ყოველგვარი სასყიდელისა და ყოველგვარი იმის გარეშე სარგებლობს ამ ეკლესიებით უკვე რამდენი წელია. აქ დოგმატი არაფერ შუაში არ არის ამ შემთხვევაში? ნუ გთავაზობთ ამ მონაწერს იმერეთის მეფის სოლომონ მეორისა და დედოფალ მარიამის 1800 წლის 14 ნოემბრით დათარიღებული წყალობის წიგნიდან. ნებითა და შეწევნითა ღვთისათა, ესე წყალობის წიგნი აგიწერეთ ჩვენს ერთგულს ჰექიმთ პატრებს. თქვენი საყდრის გვერდზე იმავე ადგილი თქვენ პატრებისათვის გვიბოძებია და მოგვიცია სამუდამოდ. და უკე თუ ვინმე ხელხოს ამ ჩვენ მიერისა წყალობისა სამღვდელობან თუ საერომან და საუკუნოდ ჯოჯოხეთისა მემკვიდრედ გამოაჩინოს. აი წყელა შეთვლე. ჩვენ ახლა იმყოფებით მწვანე ყვავილას უბანში გორაზე, სადაც მდებარეობს ეკლესია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უძველესი კათოლიკური ეკლესია არის ქუთაისში. აქ ისტორიული წყაროების მიხედვით კათოლიკეები ცხოვრობდნენ, ამიტომაც ეკლესიის აშენებას აქ გადაწყდა. ეს ნაწილი ქალაქისა მეფემ გადასცა კათოლიკეებს და აღმართეს აი ეს ეკლესია, რომელიც ახლა ჩემს უკან მდებარეობს, რომელშიც წყაროების მიხედვით თავად მეფე სოლომონ მეორეც კი ესწრებოდა ხოლმე თავის ოჯახის წევრებთან ერთად წირვას, როდესაც მასში პატრები, ანუ კათოლიკე ბერები წირავდნენ. სამწუხაროდ რუსეთ-თურქეთის ომის დროს ეს ეკლესია დაინგრა, რადგანაც ზარბაზანი, რომელიც ისროლეს, მოხდა სწორედ ეკლესიას, ის ჩამოინგრა. ბოლო წლებში ეს ეკლესია მართლმადიდებელმა ეკლესიამ გადახურა და მასში მართლმადიდებელი ეკლესია მოაწყო, რომელშიც რეგულარული ღვთისმსახურებები მიმდინარეობს. ისტორიულ წყაროებზე დაყრდნობით, როდესაც სულხან საბა ორბელიანი ევროპიდან ჩამოვიდა, მან ქუთაისში გამოიარა, ის მოვიდა კათოლიკე პატრებთან, ბერებთან, ის მოვიდა კათოლიკურ ეკლესიაში და აქაურებს მისცა თესლი ყვავილისა, წვანე ყვავილის თესლი, რომელიც მან ევროპიდან ჩამოიტანა, რომელიც აი აქ დარგეს და ამ წვანე ყვავილის გამო, განსაკუთრებული წვანე ყვავილის გამო, აი ამ უბანს ეწოდა წვანე ყვავილა და ამ სახელს ის დღესაც ატარებს. ეს არის საკმაოდ საინტერესო ტერიტორია ასევე იმის გამო, რომ ჩვენ ჩემგან მარჯვენა მხარეს ხედავთ ებრაელთა უბანს, აქედან ჩანს ქალაქის სამივე სინაგოგა, ასევე ჩანს კათოლიკური ეკლესია, ფრანგების ეკლესია და სომხური ეკლესია, ხოლო გორაკზე თავად ბაგრატის კათედრალი. ეს შეკითხვა: დაგვიბრუნდება ეს ეკლესია თუ არა? მიუხედავად იმისა, რომ 20 საუკუნის დასაწყისში უფრო მრავალრიცხოვანი იყო კათოლიკური ეკლესიის მრევლი და ისინი შეადგენდნენ 10%, როგორც მე ვიცი, ასეთი მონაცემი არსებობს, დღეს უფრო ცოტანი ვართ, მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ახალგაზრდები, რომლებიც აი ტრადიციულ კათოლიკურ ოჯახებში იზრდებიან, ისინი გააგრძელებენ ამ საქმეს. რამდენი მოხუცი იყო აი ამ წლების განმავლობაში, რომლებსაც ჰქონდათ მახსოვრებაში შემორჩენილი ნათლობა, ჯვრის წერა,
Tondamien is aan als we zich zijn hebben rots. Je zal niet nog moed zoals. Romelis gaan zak utrebulat om linda ik haar om baskoela pers. Zijn interesse in periode, je redesat religie Europa, je hebt ook een chiro en zo gaan ze tot kakra. Kutai is een katholiek ebi, gaan ze kutrebit repressie bis periode, je en maschem de krodesat, je had dat repressie bis chavlis, a shishi, se warse bobda, mosachleobashi. Adkiloprima katholiek ebi, maar shein archunes tuaram, je idro urtier to a beert manetten. Als ik nebo da, megovrul urtier to a bi, natesauri to a sishem. Ara, es natesauri rat konda, da megovrulis. Ეს შენარჩუნებული იყო, მაგრამ ახლა რო ვთქვა როგორც მრევლი და რაღაც ასეთი არა. ხო, შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მახსოვს რომ ეს მე პატარა ვარ და ეს რომ იდიოდი სტუმრად. და უშუალოდ ვიღაცაა, ეს ძალიან ხშირად იყო ვიღაცები მოდიოდნენ ჩვენთან. და ეს ვიცოდი იქედა რომ ბაბუაჩებს ხშირად დაუყავდი ეკლესიაში, მაშინ არ მუშაობდა ეს ეკლესია. ხანდახან დაგეტილიც ხდებოდა ეს კარი. რაღაც საწყობი იყო მე გონიში. კუთა იყო. და იქ ვაცვარიელებდით, იქ ვიღაცეებს ხვდებოდა, რაღაცა საუბრობდნენ, მე ამ ხალხთან უკვე სახში წარმოვჩდი. და აქედან გამომდინარე, ესენიც კათოლიკები იყვნენ ადრე. ჩვენ მაინც იმედით ვართ, რომ დადგება ეს დღე, როდესაც ჩვენი ეკლესია დაგვიბრუნდება ჩვენ. დღესდღეობით მოგახსენებათ ჩვენ ქრისტიანულ საიდუმლებს ვასრულებთ, ასე ვთქვათ, სამლოცველოს სახლში, რომელიც არის მონასტერი, სადაც ჩვენი მოწვევები ცხოვრობენ, ეს არის ნიუპორტის ქუჩა ნომერ 10. ბევრი ქუთაისელისთვის ეს ნაცნობი არის, ეს მისამართი. და აქ მოდიან, ხოთაშორის მართლმადიდებლებიც მოდიან, აი 25 დეკემბერს, ოდესაც შობას ზეიმობს კათოლიკური სამყარო და თლიანად საქრისტიანოს უდიდესი ნაწილი ზეიმობს 25. მათ შორის მართლმადიდებლებიც. კი, მართლმადიდებლები ქვეყნებიც არიან, მაგალითად საბერძნეთი. ბევრი მართლმადიდებელი მოდის ჩვენთან ამ დღეს და გვილოცავს და გადასარევი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან, ორი არავითარი პრობლემა არ არის. უკვე შეიძლება ითქვას, რომ ტრადიცია გახდა მერის სახელმწიფოს მონაწილეობა 25 დეკემბრის შობის აღნიშვნის პროცესიაში. ტურისტული ბიურო ღებულობს სამაში აქტიურ მონაწილეობას. და როგორც ვიცი, საქართველოში ქუთაისი არის ერთ-ერთი ქალაქი, სადაც კათოლიკეთა შობის დღესასწაული ესე საზეიმოდ აღინიშნება მთელი ქალაქისთვის. კი, შეიძლება ასეც თქოს. ნამდვილად. ჩვენ არ კარგავთ მაინც იმედს. რომ დადგება ეს დღე და დაგვებრუნდება ეს ეკლესია ჩვენ ისევ. რა თქმა უნდა, ამისათვის საჭირო არის, რომ თვითონ ეს მართლმადიდებელი მხარეც მივიდეს იმ შეგნებამდე, რომ ასე გაგრძელება ცხოვრების არ შეიძლება. მათ უნდა გაიაზრონ ის, რომ საბოლოოდ მაინც მოხდება ჩვენი დაახლოება, საბოლოოდ მაინც დაინგრევა ეს ბარიერები, რომლებიც არის ხელოვნურად ახლა აღმართული. იმიტომ რომ იცვლება საერთოდ სიტუაციაც, შეიცვლება საერთო მდგომარეობაც, პოლიტიკური, საზოგადოებრივი და ასე შემდეგ, ადამიანების აზროვნებაც შეიცვლება და ადრე თუ კიდე ეს მოხდება. ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს. ჩემი ქალიშვილები ჯერ მონათლები არ არის. მონათლები არ არიან, მაგრამ აუცილებლად მოინათლებიან კათოლიკურად. ჩვენი გადაწყვეტილება, ალბათ საკუთარი გამოსელიდან გამომდინარე. და ვაცადე რომ თვითონ მიიღოთ გადაწყვეტილება და იმ ასაკში არიან უკვე რომ ამბობენ რომ უნდათ კათოლიკურ ეკლესიაში. მე ვერ გამოვდექი ძლიერი. ჩემი შვილები უფრო ძლიერები არიან ჩემს. ეს არის იმედი სწორედ იმისა, რომ ამ ქალაქში ეს კათოლიკური კვალი, რომელიც ასეთი მდიდარი არის კულტურულად, არასდროს არ მოკვდება ალბათ, მანამ სანამ შენი შვილები, ლევან ბეგიშვილის შვილები და ქუთაისის კათოლიკე ეკლესიის ბევრი ახალგაზრდა ამ ეკლესიაში მეტყრად დგას და აგრძელებს წინაპრების ტრადიციას. ეს გვაძლევს იმედს. დიდი სურვილი მაქვს, რომ ასე თამამად შევიდეთ ჩვენს ეკლესიაში, ვილოცოთ და ყველას მართლა ვერ მოთხო გმირობას და ყველას არ აქვს ახლა ამდენი ბრძოლის თავი და რწმენა ახლა არის იმისთვის, რომ ადამიანმა სულიერი სიმშვიდე ოოს და იქნება მოგვცენ ამის საშუალება.
თუ ჩვენ პესიმისტურად ვუდგებით ამ სიტუაციას, შეიძლება თქვა არა. არა რატომ? იმიტომ რომ მთავრობა არ ფიქრო ამაზე. თითქმის არ არის დაინტერესებული არის. არ არის დაინტერესებული. Magalita ekhla erti celia titkmis rom Vatikanidan da iko cerili oficialuri cerili primeri ministris mimart da cer pasuki araris es zalian zaliustano tu ipikre tu tu asedi curadre baris da qui oficialuri cerilis mimart in Vaticanis cardinalis mimart ra curadre ba undiko upralo halkis mimart რა კურადრება უნდა იყოს? და ჩვენ ცხოვრობ ამ მდგომარეობაში, ეს არის ჩვენი ოცნება, კითხვის ნიშანი. დღეს საბედნიერო კი განვითარება არის ამ კუთხისაც. მაშინ მე ვფიქრობ რომ კი საზოგადოება მგონი რომ მზად არის და თუ ეს ეკლესიები დაგვიბრუნებ, დიდი პრობლემა არ იქნება საზოგადოებისთვის. არ იქნება. ვინაიდან ვფიქრობ რომ სამართლიანობა არის, მე არის საგრეთვე კი სხვა კონტექსტი არის უფრო მეტი ურთიერთობა იციან რა ხდება იციან რა არის კათოლიკე ეკლესია როდესაც ამბობდა რომ ეკლესია კათოლიკე ეკლესია იყო შმაკების ბუდა და ასე შემდეგ ან მხოლოდ ერეტიკოსები მა ასე არა მხოლოდ კათოლიკური ეკლესია la parroquia agreto სხვა რელიგიების და ეკლესიის სამწუხარო მაშინ აქ არის ინფორმაციის და განათლების მომენტი კი მაშინ თუ ჩვენ ვუდგებით ამ კუთხით კი პესიმისტურა მაგრამ მე ვიყო რომ აგრეთვე პოზიტიურა ჩვენ უნდა ვიპიკო ვინედა გინდა ისტორია მიდის წინ კი ჩვენი თანამშრომლობით მაგრამ არის სული წმიდა არის ღმერთი რომელიც უქურებს ეს ყველა პერი და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ვუკრე ისტორიაში ჩანს როდესაც უკვე ყველა პერი ჩაკეტილი იყო ჩანს რომ იმ მომენტში რა ქვია იმედი არ იყო გინდა აგრეთვე ძველ არტხმაში ებრაელების ისტორიაში იდ აგრეთვე ამ 2000 წლის გამავლობაში კათოლი რა ქვია ეკლესიების ისტორიაში იმ მომენტში არავინ არ ელოდებოდა პაფ მაშინ ჩვენ გვაქვს მე მჯერა რომ მოვა ერთი მშვენიერი დღეს როდესაც პაპ ასე უცბად მე რა ეკლესია დაბალობებმა არ დაგვაბრკოლოს შენი ძისაკენ მიმავალ გზაზე არამედ ზეციდან ჩვენ და მიგადმოსულმა სიბრძნემ მიგვიყვანოს ქრისტესთან ჩვენს მაცხოვართან თანაზიარებაში